ვიცი ახლა იტყვი და რა შეგვიკინა ამ კაცმოობა. ეს ედიშერის ციგნი რომ აქვს ეს მაქსიმე აღსარებულზე. ხო დროდადრო ვკითხულობ ხოლმე ის. ხო და მართლა ესე უწევია ედიშერი ძაცნელი გასაგებია. მაგრამ სამუშაო არის რა, ესე იგი ერთი მხრივ არის ის რომ ნუ გადმოგვითარგმნა და გავაგებინებს და მეორე არის ის რომ გვაძლევს საშუალებას რომ ვიკვლიოთ რა და განსაკუთრებით მათ ვინც სასულიერო სემინარიაში თუ აკადემიაში ვინც სწავლობდა იციან ბერძნული მეტნაკლებად ნუ რაღაცები ნაწილი და შეუძლიათ უკვე დახმარებით ინტერნეტის დახმარებით აღარ არის საჭირო ლექსიკონები საბერძნეთიდან ვათრიე ლექსიკონები რა რაღაცას ბუკინისტებში ვიყიდე ბერძნულ რუსულ ბერძნულ ლექსიკონი დიდი ლექსიკონი იყო მე ქართველებსაც გვაქვს რაღაც ლექსიკონები ძველ ქართული ახალ ქართული ახალ ბერძნული ძველ ბერძნული მრავალტომიანი არის გამოცემი არის რაღაც და მოგა ესე რაღაც ერთი სიტყვა უნდა გეძებნა რა ეხა ისია რომ ინტერნეტშია რა მოცემული და ადულად ნუ შეძლებთ თუ რაღაც ჩემი აზრით გარკვეული ჯგუფები უნდა იკვრებოდეს ნუ კარგია რომ ხდებოდეს სამრევლო ცხოვრება ეგრევე იყოს აწყობილი რომ ნუ რაღაცა თუ ვინც არის თეოლოგიით ან წმინდა მამის ტექსტები დაინტერესებული ამისთვის ნუ შესანიშნავ ამას იძლევა ედიშერი და ასევე მათთვისაც ვინც აღარეთ არის მაგალითად და ვინც მაქსიმეზე მოუჭებს სამაგისტრო წერა ან საკურსოს დაწერა ან რაღაცა ამასაც შეიძლება რომ ედიშერის ეს თარგმანი გამოიყენოს ხო, ოკეი. აქ არის ერთი მომენტი ხა გითხულობ და კითხვისას ედიშერს აქვს ესეთი ეს არის ედიშერის ციგნი წმინდა მაქსი აღსარებლის შრომელი ტომი პირველი ეს არის 1192 გვერდი ესე იგი და ეს არის რაღაცა პატარა მონაკვეთი იქიდან წმინდა წერის სხვადასხვა გაურკვევლობის შესახებ წინათქმა არჩიებზე წარმოდგენილი სკოლოებისა ხო და აქ ესეთი ნუ ძაფრთელი წინადადებებია ეს მაქსიმუმს ახასიათებს ესეთი რთული წინადადებები და მე რაღაც შუიდან დავიწყებ ახლა იმიტომ რომ მე მინდა ერთი მთელი აბზაცი წავიკითხო და იქ საერთოდ გაურკვეველი რო არ დრო არ მინდა ახლა ბევრი წავიდე ისაც ბევრი ვილაპარაკე ოკეი, დავიწყოთ მიმართავს თავისთან თანაცხოვრებისაკენ, ესე იგი, ჩვეულებრივ მიმართავს ღვთის წმინდა სული ჩვეულებისამებრ მიმართავს თავისთან თანაცხოვრებისაკენ და თავისი თავისადმი მსგავსებისებრი მშვენიერების საღვთო სამკაულს განუზადებს მას. მადლით დაუკლებელს ყოველივე იმისგან, რაც კი ბუნებით თანამყოფია ღვთაებასთან, ვინაიდან იგი უკვე ჰგიეს იმ ჭურჭლად, რომელიც ყოვლითურთ ცოდნიობითად თანაშემოკრებს არსთა შორის გონითად გამოელვებულ საღვთო კეთილობის ანარეკლს და არსთა დიდქმნილობაში მსვლელი ამ ანარეკლის მიერ არსთა შემოქმედის მიზეზის მიმართ მიესწრაფება და მიასწრაფებს იმათ, რომლებმაც ხსენებული აზრით ყოვლითურთ გათვისობრივეს მათში შინაგანად არსებული ბუნებითი სურვილის მთლიანი აღზრდულობა აღარ განიკუთვნებენ რა ისინი არანაირ შეპყრობილებას მიზეს შემდგომთაგან. ესე იგი, აქ მე ერთმა სიტყვამ მიმაქცევინა მხოლოდ ყურადღება ეს ამ აქ შეიძლება დაბრუნულია, მაგრამ მო თვითონ მაქსიმე წერს ესე და ედიშერმა ზერ ტერმინზე მიაქცია ყურადღება. ნუ მთელი აზრი აქ იმაში არის, რომ ადამიანი, რომელიც თვითონ არის უკვე სულიწმინდის
ჭურჭელი სულიწმის ჭურჭელი ბევრი რაღაცა შეიძლება ერთი არის რომ სულიწმიდა თანაცხოვრებისკენ სიმბიოზი იქნება ალბათ ბერძნულად არ მაქვს ხა მაგ ტექსტი სხვა ტექსტი მაგაშლი სიმბიო არის თანაცხოვრებისკენ სულიწმიდა თანაცხოვრობს ადამიანთან მასთან და თანაცხოვრებისაკენ მაგრამ მას ამდენ როგორ რაგზით არის ჭურჭელი ადამიანის სულიწმინდის როდესაც სულიწმინდა მასში ნებებისგან რო გაწმენს გამოწმენს ადამიანს და ეხმარება მერე მასში ესე სულიწმინდა როგორც ახოს რომ ადამიანში არის ჭორედა საღვთო ლოგოსების და საღვთო ლოგოსების არის იესოს ტანია რა ესე და შემდეგ ამ ლოგოსების მიხედვით ეს ადამიანი თავად თვითონ იხვეწება ეს მუდმივი პროცესია რა ასე თქვა თავად იხვეწება და ამ თავის დახვეწილობას წარმოუჩენს შემდეგ მასთან მყოფებსაც ამ შემთხვევაში ნუ მაქსიმუმ თავის თავზე ლაპარაკობს ესე იგი ადამიანი სულიწმინდის ემზადება სულიწმინდის მისაღებად ესე იგი ცხოვრობს საქმეების მიხედვით იღწვის შემდეგ სულიწმინდა მას ეხმარება და დახვეწს მას და ადამიანი ხდება უნარიანი ჭურიტოს ამ ქვეყნიურ საგნებში დაინახოს ის პირველ მიზეზი ღმერთი რომელიც არეკლილია ამ საგნებში და თვითონაც ამრეკლი უკვე თავისი ცხოვრებით ამრეკლი ხდება აი ამ საღვთო ლოგოსების იხვეწება თვითონაც და ეს არის რომ სულიწმინდა მასში თანაცხოვრობს ესე იგი მასში სულიწმინდა აი რომ ამოწევ ჩვენ პავლე რომ ამოწევ ჭურჭელი ვარ სულიწმინდის და ასე შემდეგ ხო და აქ არის ერთი სიტყვა ნუ ორი სიტყვა გაათვისობრივეს პიოტიტა არის ბერძნული სიტყვა პიოტიტას დღესაც ხმარობენ ბერძნები ეს არის ხარისხი რა საჭმელზე იტყვი რა ხარისხი საჭმელია თუ ხარისხი ხა ზოგ ქართულად ნიშნავს რუსულიდან აღვაქ რა ეთქობა გადმოღებული კაჩესტვა ხარისხი ნუ პროდუქტის ხარისხი ცხოვრების ხარისხი რაღაცა მაგრამ ხარისხი ზოგ ქართულად ნიშნავს საფეხურს ჭოლები კიბის საფეხურია ხარისხი და ნუ ესე იგი არ გამოდის ახლა რა თავისთვის თავის ხარისხად იდებს შეიძლება ესე რომ ეთქვა ხა ედიშერს ხო ნუ ძალიან დაშორდებოდა რა ხა პიოტიტა არის ხარისხი ბერძნულად არის რა ბერძნულად არის და ნიშნავს რა თვისების მატარებელია პიოტიტა როგორი თვისების არის მაგრამ თვისება ჩვენთან არის ხასიათი რა ხასიათის ადამიანი მაგრამ ხასიათი ხარაქტერი ამბობენ ბერძნები როგორც რუსები ამბობენ ხარაქტერი და ხასიათი მე ქართულად ეთქვა იქიდან აგვაქვს სპარსულიდან არაბულიდან მაგრამ მოკლედ აქ შეუსატყვისობა არის და ედიშეს არაფერი არ დარჩენია რა ჩავიდეს ეტიმოლოგიურად პიოტიტას მნიშვნელობაში და პიოს ბერძნულად ნიშნავს პიოს პია და ნიშნავს ვინ პიოს ნუ ბრუნოში ოპიოს რაღაცნაირად ის რომელიც რაღაც ეგეთ რაღაცას ნიშნავს და ამიტომ რომელობა ყოვლითურთ გაათვისობრიოს ხო რა თვისებისა ნუ არა გვაქვს ქართულში სიტყვა ხა მეგრულიდან თუ წამოიღებდა ან სვანურიდან კიდე იმას თარგმნა დაჭირდებოდა თუმცა ამ გაათვისობრიოსას თარგმნა ჭირდება ცოტა აბუნდოვნოს ესეთი რაღაცები ედიშერი აქ ლოგოსებს აი ამ უკვე ამ ნაწილში ესე იგი ეს თალასეს მიმართ ეს სხვა არის მაგრამ მე თალასეს მიმართ იწყება იქ დასაწყისში ლოგოს თარგმნის აზრი ნუ აზრიც არ არის ქართული სიტყვა ხო ეხა კი ამარა ისე არის ჰაზრ არის არაბული სიტყვა და ნუ ზოგ ქართულში არ იყო ედიშერი სწორად ამ ნუ ცდილობს რომ ლოგოს მე მაინც ნუ დავტოვებდი სიტყვიდან ან ბოლო ლოგოსად დავტოვებდი უფრო იცით რა ეხა თუ აზრი მაინც აზრია რა სკეპსია რა ბერძნულად რა სკეპტო მე აზროვნებ ხო და სკეპტიკო აქედან მოდის სკეპტიციზმი ხო ნუ არ ვიცი ხა ამ აზრს მაგრამ ნუ შემოიტანა ეს ტერმინი და თავიდანვე გეუბნება რომ აი ამ ამიტომ შემომაქ ეს ტერმინი რა და სკოლებში ამას
აგიწერს მასრული უფლება ეგრე გააკეთოს მე უბრალოდ ამაში ხა სხვა რაღაცას ავიჩევდი მაგრამ ეს უკვე წინა წლის გემონების საკითხია აი მასრულ ეს აზრი შემოეტანა და მე სკოლაში არ აღენიშნა აი რატომ აზრი აირჩიე აზრი ლოგოსის სტადიკ მოყავს მე რუსულში როგორ არის და ლათინურში როგორ არის თუ რაღაცა ინგლისურში როგორ არის მაშინ უკვე შეიძლება გეფიქრა რომ საერა მოჩმახა ეს მაგრამ მე გიჩვენებს აი რატომაც თავის ლოგიკას გიჩვენებს რა ეხლა დამკვიდრდება ეს აზრი რაციოს შესატყვისად თუ არ დარჩება ნუ ლოგიკოს შესატყვისად დარჩება განსჯა შეიძლება ყოფილიყო გამსჯელობა რაღაცა რაციოს ზოგჯერ ისე თარგმნა ეს არის პრობლემაა ქართულში აი კანტიც რო ითარგმნება რომელია რაღაცა განსჯა რომელია გამსჯელობა რომელია სჯა რომელია ხო და ეს ტერმინები არ არის ადვილი საქმე რა ეხლა დელიეზი საერთოდ თulis რომ აგერ ხა იმას ერთი ძალიან კარგი ის არის რა სტატია დელიეზე და იქ საერთოდ საერთოდ დელიეზი ფრანგი ფილოსოფიის თანამედროვე ამბობს რომ ფილოსოფია ეს არის კონცეპტების შექმნა რა კონცეპტებით არის და ტერმინებში მოეპოვება საერთოდ კიდე ცალკე როგორ კავშირშია სიტყვა გონებასთან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას კოგნიტურ მეცნიერებაშიც და ფილოსოფიაშიც. ხო, მაგრამ აქ არის ერთი აი გაათვისობრიოს, ნუ კარგი ეს არა ეს ნუ სხვა გამოსავალი არ ქონდა, მე არ ვიცი რა სიტყვა უნდა გამოეყენებინა კედიშეს, აზრის შესახებ თქვი ეს რაციო დაყავს, მაგრამ აქ არის ერთი სიტყვა, რომელიც არს და დიდ ქმნილობაში. ეხლა გამოვიდა ერთი წიგნი, არ ვიცი ხა როგორ გაჩვენოთ ის წიგნი. და შეიძლება გამოჩნდეს და ეს წიგნი აი მაგალითად მე ამის შესახებ უკვე ჩემ დისერტაციაში დაწერილი მაგრამ ჩაერთე ხო ჩაერთო კიდე კაი გამოერთო ვერ მიხსნის რატომღაც ჩემი მოდელი ლიდერმა გამჩმახელობას მიხმართა და არ ვიცი რატომ აკეთებს ამას ხო და ეგ არის ეს წიგნი გამოვიდა მაგალითად 2023 წელში არა აქ არა მაგაი ხედავთ მოდი აბა ამ გზით ნახო ფილოსოფია Parish Council Albanian ეს აქ არის select სამწუხარო და კარჩა მიწერია ეს იმაში აბა ნახოთ თუ გახსნის და გამოვიდა მაგალითად წიგნი, რომელიც ძალიან ესე იგი ვერ მიხსნის, რაღაც დაემართა, თქო შეიძლება ეს სტატი ჭირდება. ან მოძველებული ვარიანტი არის. Liturgical power liturgy ხო, liturgy theurgy აი აგერ არის, თუ ყდა გამიხსნა, ეხლა თუ შეძლო გახსნა. Liturgy active participation ესე ამის ორი ვარიანტი მქონია. ეს არის 1921 წელს სამწუხაროდ ყდა არ არის, ეს არის ესეთი დურხამის უნივერსიტეტშია გამოსული წიგნი ლიტურგია, თეურგია და აქტიური მონაწილეობა ესეთი სათაური თეურგიული წილკონეობა ღმერთში ეს წიგნია, სადაც თეურგიაზეა ლაპარაკი. მე თეურგიაზე ბევრს ვამბობ ხოლმე ლაპარაკობ და შეიძლება მოგაბეზრეთ თავი ხა. აი ეს არის თუ გამოჩნდა ესეთი ესეთი რამე არის რა, ესეთი არ ვიცი ეს გადავატრიალებ ესე თუ ხო გამოჩნდება არ ვიცი. ხო ხედავთ, აი ესეთი წიგნი გამოვიდა რა და 23-ში არის და იქ თლიანად არის საკითხი თითქმის ამოწურულია რა. მაგ საკითხი ამ თეორიასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ამის შესახებ მე ჩემ დისერტაციაში მაქვს დაწერილი ლიტურგია, თეორია და ამის უკავშირებ მე ბერძნულ დრამას და იმის მე ბევრჯერ წერდით ხოლმე ამის შესახებ და კონფერენციაზეც რო გამოვედი 2013 წელი უკვე ახალი რა. მაშინაც ნუ ცოტა ისე შეხვდნენ რა.
მაგრამ აი ამ თეორიით იმის მერე ძალიან ბევრი კვლევა დაიწერა. ქრონოლოგიურად მე მოდის ლიტურგიის უკვე თეორიულ ასპექტში განხილვა. ავერტყვის ჩემი პირდაპირადი აზრი არის ეს დიონისე არიოპაგელთან არის ეს და ამის შესახებ უკვე ჩემ დისერტაციაში დამჭირდა მაგრამ ნუ ქართულ ხო ნუ აი აქ არის ტერმინი თეურგია, იერურგია და ეხლა აქ არის მეღალურგია სიტყვა, რომელსაც ედიშერი თარგმნის დიდ ქმნილობაში. საღვთო კეთილობის ანალეგს და არსთა თითქმის მსვლელი. არის ნახეთ თანაშემოგეთ არსთა შორის გონითად გამოველბებულ საღვთო კეთილობის ანალეგს. რომელიც ყოვლითურ ცოდნეობით და თანაშემოკრებს, იგი ჭურჭელი ხდება, ცოდნეობით და ცოდნით ეს შეისწავლის და შემოკრებს, თანაშემოკრებს არსთა შორის გონითად გამოველბებულ, ესე გონითად გამოველბულ არის ინტელეგიბლურად გამოველბებულ. ესე არსთა შორის არსებში, ესე საგნებში საღვთო კეთილობის ანალეკლი არის. საღვთო კეთილობაში აირეკლება საგნებში საღვთო კეთილობა აირეკლება, მაგრამ ეს უნდა დაინახოს გაწაფულმა, გამორჯიშებულმა ასკუნა გონება და არსთა დიდქმნილობაში მსვლელი და ამ არსება ესე საგნებს რომ არსებობს ამ თითქმის ამ მეღალურგიაში ამ არსებას საგნებს რო ხედავ რა ეს არის ღმერთის მეღალურგია შემსვლელი ამაში დადიხარ ესე მარტო შიგნით კი არ არის უკვე აი რა შიგნით არის საყორო გარითაც მაგას ხედავ და ეს გარი აირეკლება შენ რაღაც უცნაური შემოდის მსვლელი ამ ანარეკლის მიერ არს და შემოგვედეს მიმართ მიესწრაფება ის რაც ამ გარშა აირეკლება არც და რაც ამ ანარეკლებში რაც აირეკლებს საღვთო სიკეთე ხო აირეკლება ამ საგნებში და ამ საგნების საშუალებით ამ საგნების წიაღ ის მიესწრაფება მიისწრაფის ამ არსთა შემოქმედისაკენ შემოქმედი მიზეზისაკენ ესე იგი თვითონ შემოქმედისაკენ და ამ აქ მიზეზის მნიშვნელობა კეტია რაზეა ლაპარაკი იმიტომ რომ ის ლოგოსი ჩვენ მეგობრებო ასევე მიზეზიც არის აი ხა ედიშერი აზრად რო თარგმნის ლოგოსის ერთ-ერთი მნიშვნელობა ეტია რომ არის ბერძნულში აბა აქ ეტია იქნება დედაში ეტია რომ არის ის ლოგოსის ერთ-ერთი მნიშვნელობა ლოგოსის არის ეტია მიზეზი იმიტომ ვიძახი რომ აზრად რო თარგმნი ამ არაბული სიტყვით ათო სპარსულით რა ვიცი ხო რო თარგმნი მაშინ ნუ რა ვერ გადმოდის რა მთლიანად ეს ხო მიესწრაფება და მიასწრაფებს იმათ თვითონაც მიესწრაფება და რადგან თვითონ მიდის უკვე და მაშიც აირეკლება ის თვითონაც ერთ-ერთი ესეთი უკვე ცნობიერი არსი ხდება ხო ის ღმერთისგან შექმნილი ცნობიერი არსი ხდება ესე იგი თავისუფალი ნებით უკვე ცნობიერი არსი ხდება ცნობიერების მქონე არსი ხდება და ის უკვე ხდება ერთგვარი ანარეკლი იმ საღვთო დიდების რათა თვითონ რადგან მიდის უკვე შეგნებულადვე მიყვებიან მათ მიასწრაფს იმათ რომლებმაც ხსენებული აზრით ყოვლითურთ გაათვისობრივეს მათში შინაგან არსებული ბუნების სრულწლიანი აღძულობა ხოდა მოკლედ მათში შინაგანად რაც ღმერთმა ჩადო მათში ესე იგი მიდრეკილება ღმერთისაკენ იმას ამოძრავებს ესე იგი რაც მათში პოტენციურად არის ჩადებული იმას აღძრავს ამოძრავებს და ეს ამოძრავება ესე იგი ვიღაცის მაგალითში რომ დაინახავ რა შენშიც არის მიდრეკილება სიკეთის საკენ და შენს ვიღაცის მაგალითს რომ დაინახავ შენს მასთან ერთად იმისი გავლენით შენშიც ეს პოტენციურად ჩადებული ღმერთის მიერ პოტენციურად შენში ჩადებული საღვთოსად მიდრეკილება ექსის ქვია მაგას გადაიქნება უკვე ის კი არ გახდება მაშინ პოტენციური არამედ ამოქმედდება გააქტიურდება და ამდენად ის ხდება უკვე არა შენი შეგნებული შენი თვისება ესე იგი და პიოტიტა ასე არა მხოლოდ თვისება არის არამედ ხარისხიც არის
ესე იგი ხარისხობრივად წანაცვლდება უმჯობესისკენ ამიტომ ეს სამწუხაროდ ხარისხადაც პიოტი და ხარისხის მნიშვნელობაც აქვს რა. და კაცედი შეიძლება ნუ სხვა არ მოძებნა. მათში შინაგანად არსებ ბუნებითი სულის თლიანი აღძრულობა, ბუნებითი სული ლექსი ამ შემთხვევაში, ბუნებითი დიათეზის ალბათ იქნება, არ ვიცი რა იქნება. აღარ განიკუთვნებენ რა ისინი არანაირ შორყობილობას მიზეზს და შემოდგომითაგან. და ანუ აი ეს მომენტი არის ხო, რაც შეეხება ეხა ამ დიდათქმულობაში, ეს არის მეღალურგია. მოგეთ, იმისთვის ამ თეორგიული ატომას ეს ციგნი გაჩვენეთ იმ თეორგიაში, ლიტურგია არის თეორგია ეს დიანისი არეოპაგელის, ეს არის ტერმინი, ნეოპლატონიკოსების ტერმინი აქ. და ეს ტერმინი მოდის ქალდეული ნასიტყობები ქვია რა, ეგეთი რაღაცა თვითონ ბერძნებმა დააწერეს და ქალდეველებს მიაწერეს. ესე იგი სპარსულ სიბრძნეს მიაწერეს და ამ სპარსულ სიბრძნეში არის რაღაცა აფორიზმების სახით რაღაც დაწერილია. ამის გნოსტიკური ტექსტია და იმას განმარტავენ, იმ ტექსტს უწოდებენ, რომ ეს არის ღმერთისგან, აი ედიშეი რო თარგმნის ლოგია, ნასიტყობა და რაღაც ეს ნეოპლატონიკური ტერმინები, ეს არის ღმერთის მიერ ლოგიას ეწოდება. ესე იგი ედიშეი ნასიტყობა თარგმნის. და ნუ მე დიონისი არეოპაგელი ამ სიტყვას ლოგია და ნასიტყობას მიუსადაგებს უკვე წმინდა წერილს. ესე იგი დიონისი არეოპაგელმა ის ტექსტი თო ქალდეულთა სიბრძნე ტექსტი ის მაგივრად რომელსაც ტექსტს რომელსაც იყენებენ ნეოპლატონიკოსებმა დიონისემ გამოიყენა წმინდა წერილი ჩაანაცვლა წმინდა წერილთან. ხო, აქედან მოდის მე მაქსიმესაც აი აქაც წმინდა წერილის რთული ადგილების განმარტება, ესე იგი იქაც ბუნდოვანი რაც იყო იმ სპარსულ სიბრძნეში, ასე ვთქვათ, ქალდეულში და იმას განმარტავდნენ მე თავისებურად ნეოპლატონიკოსები, აქაც მაქსიმე თავისებურად განმარტავს მე უკვე წმინდა წერილის ბუნდოვან ნაწილს. მოგეთ იმ თეორგიის მიხედვით, თეორგია არის ორ ნაწილად იყო თეო და ურგო. და ურგო არის ერგო რა, ეს საქმე. ენერგია საიდანაც არის რა სიტყვა. ეს არის ღმერთის ნამოქმედარი. შეიძლება ესე ითქვას. ღმერთის საქმე, ღმერთის მოქმედება და ღმერთმოქმედება ქვია. და ამას ორი ნაწილი აქვს. ღმერთმოქმედება უფრო მეტად რას ნიშნავს? რომ შენ ადამიანი მოქმედებ ღმერთივით, ღმერთმოქმედებ თუ ღმერთი რასაც მოქმედებს, ეს არის ღმერთმოქმედება და ღმერთი რას მოქმედებს? ღმერთი მოქმედებს ამ არსებს, ხო? რა მოქმედება? ღმერთი ხო სისულელე რაღაცას ხარ მოქმედებს, არა რასაც მოქმედებს, ის კონკრეტულად გააზრებული ნამოქმედარია, ხო? ჭკვიანურია, კარგია და გამოსახულია. ხო, ეს უკავშირდება კიდევ სხვა თემას, მაგრამ ხო და დიონისესთან ეს თეორგია, ის რასაც თეორგია, რასაც თეორგია სიტყვა მიეწერება, ის რასაც ღმერთი აკეთებს, ნეოპლატონიკოსებთანაც ძირითადად მასე არის, უფრო მაგას ნიშნავს, რომ ღმერთი აკეთებს იმას, რასაც ღმერთი აკეთებს, ის არის თეორგია და არა რასაც ადამიანი აკეთებს საღვთო საქმეს, ის არის თეორგია. მაგრამ ორივე იგულისხმება მეტნაკლებად ნეოპლატონიკოსებთან, დიონისესთან ეს გამიჯნულია, ასე ვთქვათ, თეორგია არის, რასაც ღმერთი აკეთებს და იერურგია არის, წმინდა თქმედება, სამღვდელო ქმედება არის ლიტურგია. ესე იგი ლიტურგია არის, მაგრამ საქმე იმაშია, რომ დიონისესთან რამდენადაც ხმე მახსოვს, არ არის ისე, რომ აი მაგალითად ასკეტურობა, ღვთისმშემეცნება, მეცნიერება, ბუნებითი წვდომა და ეგეთი რაღაცები ეს შეიძლება იყოს ეს არ არის თეორგია, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ დიონისესთვის ლიტურგია არის იერურგია. ნათლობას და ეგეთ რაღაცებს არის იერურგია. ესე იგი ისაც ღვთელი მოქმედებს, რასაც ჩვენ ღვთელ მოქმედებთ, ეს არის იერურგია. ხოლო რასაც ღმერთი მოქმედებს, ეს არის თეორგია. მაგრამ დიონისესთანაც ჩდება ეს ნაწილი. თეორგია არის ერთი და ის იყოფა ეს ორ ასპექტად. ესე იგი იყოფა წმინდა წყლის თეორგიად, ის რასაც ღმერთი მოქმედებს და იერურგიად, ის რასაც ადამიანი მოქმედებს. ეს არის თეორგია, ეს არის ღმერთის ადამიანის ერთობლივი
მქმნელობა, ერთობლივი საქმე და ესე იგი ჩართულია ეს თანაცხოვრება ეცემა რომ სული ჩვეულებისა მიმართავს თავისთან თანაცხოვრებისაკენ. აი ეს თანაცხოვრება ამ შემთხვევაში არის ეს თეორია. მაგრამ ამ თანაცხოვრების წმინდად ადამიანური ნაწილი არის იერურგია და ეს არის მისტერიალური, საკრამენტული, საიდუმლოებით, ესე იგი ჩვენ ლიტურგიას, ნათლობას, ну დიონისოსთან 8 საიდუმლო, ბერობად საიდუმლო. ბერად კუთხე უბრალოდ. და მესამე სიტყვა არის მეღალურგია. და მეღალურგია ამ ესე იგი ნახე როგორ გამოდის ეს სიტყვა მეღალურგია მე მგონი თუ და მაქსიმუმ შემოიტანა შეიძლება დაძებნა არ ვიცი ხარ დამძებნია მეღალურგია არის უკვე მესამე ნაწილი არის შემადგენელი ამ დიადასი ესე იგი თუ ავიღებთ თეორგია არის ერთი მე გითხრათ რომ თეორგია იყოფა ორ ნაწილად, წარმოსახვითად ორ ნაწილად იყოფა. ეს არის ადამიანური ნაწილი, რომელიც არის იერურგია და საღვთო ნაწილი, რომელიც არის თეორგია, მაგრამ ეს ორივე არის ერთი თეორგია. როგორც ლოგოსი იყოფა ორ ნაწილად, ის ერთი ლოგოსია, მაგრამ ორი ასპექტია. ეს არის წმინდა წყლის ლოგოსი და არის ტროპოსი, გვარწესი, როგორც შეიძლება და გვარსახი. აქაც ამ შემთხვევაში თეორგია არის ერთი მაგრამ ის შედგება ორი კალკედონური მომენტი მოდის აქ რა ეს შეურევნ და შერეული რომ ეს არის ორი ერთი და ჰიპოსტასური შეერთება სავითარ როგორც შეგვამოვნებას როგორც ქვია რა ეს შეიპოსტასება ენიპოსტატო ეს ორი ნაწილი ერთად არიან მაგრამ განუყოფლად და განუჭრელად და როგორც ეთმანში არა ქვია კალკედონში შეურევნელად განუჭრელად მაგრამ ერთი თეორგია, მაგრამ აი აქ შემოდის მესამე ნაწილი ჩემოაქვს მაქსიმეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუ როგორც გითხარით, დიონისესთან ძირითადად გამოყოფილია ეს ორი ნაწილი, ესე იგი თეორგია და მისტაგოგია, ასე ვთქვათ, ეს თეორგია და იერურგია, რომელიც არის საეკლესიო კომუნალური საერთო მსახურება, ესე მისტერია საიდუმლოს ვეძახით, ხო? საიდუმლო არ აღსრულდება ერთი კაცის მიერ, მინიმუმ 2 ან 3 უნდა იყოს, ხო? ბერად კურთხევას 2 ჭირდება, სინაგოგასაც 2 ჭირდება, რა წესი აგებასაც. ყველაფერს რაც საეკლესიაში აღსრულება რა, წესი, საღვთო წესის განგება რაცა. საღვთო წესის განგება რაცა. დაემატა მესამე ნაწილი, რაც ფრიად მნიშვნელოვანი არის. და რომლის დამუშავებაც შეიძლება დამუშავებამ შეიძლება მოგვანაყოფინებინოს იგი ნაყოფად გამოიღოს და შედეგამდე მიგიყვანოს პოლიტიკურ თეოლოგიაში და ის თანამედროვე ნებისმიერი ფილოსოფიის ნაწილი არის სწორედ პოლიტიკური ფილოსოფია რეალური ფილოსოფია ეს პოლიტიკური ფილოსოფია. ხო შემთხვევაში ასე იწყება ფილოსოფია როგორც ასეთი. ის იყო როგორ ვიცხოვროთ საბოლოოში, როგორი პოლიტია გვექნება, ბერძნებით. პოლიტია არის პოლიტებობა, მოქალაქეობა, წმინდა მოქალაქეობა. ნუ გავანათავს. სამი ხო ამას მამარდაშვილის ამისონ ფილოსოფოსმა საბოლოოდ რაღაც მომენტში უნდა შეძლოს ყველაფერს ბოროტის კეთილის და ბოროტის გარჩევის უნარი უნდა შეიძინოს პოლიტიკაშიც რა. ამით საყუდროს ჰაიდეგერს რომ იმან ფაშიზმი ვერ დაინახო. ნაციზმში უბრალოდ. ერთი შემოთარგმნა დიდქმნილობად, მაგრამ მეღალურგია იქნება დიდ მოქმედება არის. მეღალურგია იქნება დიდებულ ქმედება. თუ არის თეორგია არის ღმერთქმედება, იერურგია არის მღვდელ ქმედება, სამყარო ქმედება, მღვდელ ქმედება. სამყარო თვითონ არსებები, რაც ღმერთმა შექმნა. ეს არის დიდად ქმედება. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს დიდად ქმედება, რომელიც ღმერთმა, რომელიც თეორგიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და უკვე მოიცავს არა მხოლოდ მისტერიას, საეკლესიო მისტერიას, არამედ მთლიანად სამყაროს.
იმიტომ რომ მის მიხედვით მაქსიმეს მიხედვით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მთელი თუ ღმერთი განკაცდება რამდენიმე სახეა განკაცების. ეს არის მისტერიებში განკაცდება, ну ქრისტედ განკაცდა. მისტერიებში განკაცდება და წმინდა წერილში განკაცდება. და ადამიანის სათნოებებში, სიკვდილებში განკაცდება. და სწორედ აქ ინახეთ აი ადამიანებში სიკვდილებში განკაცება არის ის გზა, რომელთაც შენ გადიხარ მე პოლიტიკურ თეოლოგიაზე. ესე იგი, ადამიანის სიკვდილი ეს მხოლოდ მისი პიროვნული ცხონების თვის არის? რატო აი მაგალითად ვეუბნებიან, რატო მოღვაწეო, იმიტომ რომ ცხონდე, ხო? აი ეს პარანოიკული შიში რომ აქვთ ზოგიერთებს და აი რომ ჯინიანდებიან. მაგალითად დედიშეს სად არის აქ ესე მოყავს ესეთი რაღაცა რომ აი დედიშე როცა ეკამათება ამ ეს არის 2004 წელს გამოცემული დედიშე წელი ცხონების აღმოცისკრება ეს რაღაცა შემთხვევით უფრო სახში ქონა სახმე ეხება ნახე როგორ არის მორწმუნე მრევლის წინაშე სამწუხაროდ მისი წარდგომა გვიწევს იზოლებული ვარ საჯაროდ განმაცხადოთ რომ საქართველოში თავი იჩინა ახალმა გაუგონარმა მწვალებლობამ გაუგონარმა თავისი მკრეხელობით უმეცრების ხარისხით აი აქ ხარისხი მაქვს პიოტიტა იქნებოდა გბერძნული უმეცრების ხარისხით გაკერპებისა და კადნიერი შეუსმენლობის უკიდურესობით აი ხედავთ ეს როგორი მეტად ძალიან ჯერტი გაუგონარი რატო არის არიოზი გაუგია ხო მაგრამ ნუ რაღაცა გაბრაზებული საქმე ეხება არც მეტი არც ნაკე უბლის დაგმობას მის შეგინებას ესე იანვრის სულ დაგმობას 6 იანვრის სულ დაგმობას მის შეგინებას და შესაბამისად ნებსით უნებლიეთ მაცხოვრე სულიწმინდის ღმერთის უარყოფა რა ასაშინელი სიტყვებით ილანძღება ხო და მეეგრე ამასაც არ კმაროს და უკვე კრეხელობა აღბორგდნენ ეკლესიის სწავლებას ეწინააღმდა გამყსინვარდნენ შეინანეო დამოძღვრელად ზედამძახელობდნენ რა უბედროა რა სიტყვებით გამჟღავდა ამ საკრება გამჟღავდა მთელი თავის საშინელებით იწვალებული მოწყობა რაც ვინ იცის რამდენი წელია უკვე ფარულად ქვემძრომობდა ქვემეთრეობდა ჩვენს ირგვლივ ჩვენ შუაგულში გამჟღავდა კი იგი სრულიად დაუფარავა და უკიდურესი გაკერპებით ნუ ერთ-ერთი საყრდენლო პირით რომელსაც საღვთისმეტყველო კომისიის ქვეკომისიის ხტომაზე სრული დარწმუნებით ყოველად შეუვალად ჩვენგან მოწოდებული წყაროების აბსოლუტური იგნორებით თავისი მოზღურის ასეთი წელობი ფორმული დაადასტურა. ესე როგორ ძალიან უკიდურესი გაკერპებიაო და რაღაცა სიტყვებს ხმარობს, ხო? ნუ ამ ადამიანების მიმართ. და ეს ერთგვარი აი ეს პარანოია, ნუ ესე დავარქვა ცუდად გამივიდა, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ნუ შევმედავებით. ნუ ეს სიტყვები ხმარე ხა და რაც არის ეს რატომ არის ეშინიათ რომ თუ რაღაც არასწორად თქვეს და რაღაცა ზუსტად შეინარჩუნეს საღვთო სწავლების თითო დოგმატი და ასე შემდეგ ისინი შემდეგ ნუ ჯოჯოხეთში მოხვდებიან რა მარადული ჯოჯოხეთში ხო ამიტომ აი შიში მათ უკეთებს მონოსხავთ რა მათ ეს შიში და ამ მონსხულობის გამო უბრალოდ აღარ შეუძლიათ სხვა აზრის მიღება და ეშინიათ რა შეშინებულები არიან იმიტომ რომ პიროვნულ ცხოვრებაზეა ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა მე და ეს საშინელი შიში რომ რატო დადიხარ ეგ უნდა ვცხონდე ძალიან ინდივიდუალისტური ხდება ამაზე ბევრს წერდნენ აი ანალიზის ზულასი და ვიღაცები და შმეიმანის რომ ესე იგი ეს ასკეტური თვითსრულყოფილების პიოტიტა ასე ვთქვათ როგორც ამას ესე გათავისება ესე იგი გაპოხიერება
შეიძლება გამსუყება შეიძლება გაპოხიერდები შეიძლება ყოველთვის გაპოხიერე პოხიერი რაღაცა არ არის გამოპოხიერი ხო შემსუყდები არ ვიცი ასეთყო შეიძლება იყოს ხო და ამ შემთხვევაში სწორედ ის რომ სათნოება ესე სიკვდილს რომელსაც ადამიანი სიკვდილში რომელსაც ადამიანი თავის ჩვეულებად და მეორე ბუნებად გაიხდის ესე იგი აწარმოებს სიკვდილს ამოქმედებს თავის თავში ამ პოტენციურად ჩვენში თავიდანვე ჩადებულ მიდრეკილებას ამ საღვთოსან მიდრეკილებას ამოქმედებს პოტენციური ენერგიას კინეტიკურ ენერგიაში გადარქმის მოძრაობაში გადარქმის მოძრაობს ეს ასე ხორციელდება და ამ სამყაროში ხელახლა განკაცდება სიტყვა ღვთის ეს არის ის რომ ჩვენი პირადი სათნოებებით ჩვენ არ ამათო ცხონდებით არამედ იესოს საშუალოდ ვაძლევთ რომ ამ სამყაროში ახორციელებს ამგაგებით მაგალითად ეკლესიაც ხდება ღვთისმშობელი და ჩვენც ხდებით ღვთისმშობელის იაკობის ჟამის სივრაში კარგად ჩანს რომ ეკლესია თვითონ ეს ლიტურგიის აღსრულების დროს და ჩვენც თითოეული ჩვენგანიც ხდებით ერთგვარი ღვთისმშობელი ქრისტეს მადარებლი განსაკუთრებით სათნოების გზითაც აი ეს მეღალურგია ამ შემთხვევაში სწორედ აი ამ ეს ურღო სიტყვის ერგო სიტყვის ჩადებულია სწორედ აი ეს სწავლება მაქსიმესი მედიშენი აქ თარგმნის დიდ ქმნილობაში რომელიც აი ქმნილობა სწორია და მოქმედება ქმნადობა ქმნილობა დიდ ქმნილობა მეღალურგია სიტყვით თარგმნა თეურგია ღმერთ ქმნილობა ერურგია დელთ ქმნილობა ღდელ ქმნილობა უნდა იყოს მაშინ და იქნებოდა დიდ ქმნილება ნიშნავს უკვე აი ამ განზომილებას რომ უკვე სამყარო ხდება თვითონ სამყარო ჩვენებურებო არის თეორიული ისტორიული ერთგვარი მაგიური თეორია ერთ-ერთი სახელი მაგიის მაგია ხო ვთქვენ სიტყვა მაგი გაიმიჯნა იყო კარგი მაგია ცუდი მაგია როგორც დემონი ბერძნულად ნიშნავდა სულს რაღაც ახევარ ღვთაებას ან ერთგვარ ღმერთს არა მაგრამ არა მთლად ღმერთს შემდეგი დემონი გახდა დემონი ესე იგი ბოროტ ეშმაკი და ანგელოზი გახდა კეთილი მაგრამ ორივე არიან ეშმაკიც და ანგელოზები ორივე არიან ანგელოზები ორივე არიან დემონები საწყისობრივად მაგრამ მე გაიმიჯნა ტერმინოლოგიურად აქაც ესეთი სიტუაცია გაიმიჯდნენ ესენი ვნახოთ დიდქმნილობა 950 რაღაცა 61 შერი ხო ესე იგი არსთა შესაქმის სიდიადეში ესე იგი ესეთ განმარტებას ამბობს ედიშერი არსთა შესაქმის სიდიადეში ტონ ონდონ მენღალურგია აქ ესე იგი თვითონ ედიშერი ესეთ კონოტაციას არ აძლევს მაგრამ ის გამო რომ სიტყვით თარგმნა ესე იგი იქაც ორი ნაწილი არის მეღალო დიდი ან დიდებული შეიძლება თქვა ურგია ნიშნავს ქართულში დიდება არის მაგალითად გლორი დოქსაც არის აი მაგალითად დიდება მამასა და ძეს ბერძნულიც არის დოქსა მაგრამ ბასილი დიდი მეღას ვასილიოს მეღას ის მეღასაც დიდია თუ აგარდათ გრეის მადლია ხო glory არის shining რუსულად არის სლავა ხო სლავა სიტყვასთან არის დაკავშირებული
გამდიდებულს ნიშნავს. აი ესე სიტყვასთან არის რა კავშირი, რომ ქართულში დატოვა დიდები დიდი ქვევასე. დიდება. ესე იგი მადლს დიდება თუ თარგმნით რა. Glory. Great არის მაგრამ. ხო, ეს უძეგე ან გამიგზელდა, მაგრამ ეს არის ესე იგი ამ თარგმანში ნახეთ რა, აი გაათვისობრივ დადგა, აი პატარა ნაწილია აქ. და რამხელა რაღაცა ინფორმაცია აჩადებული მაქსიმესი აქვს. ეს შესწავლად მინდოდა და 40 წუთი ვილაპარაკე. ხო, მეორე არის უკვე ამას 195 გვერდია. ეს არის პირველი აბზაცი. მაქსიმე მონაზონი უწმინდესი ხუთცეცის და იღუმენის თალესის მიმართ წმინდა წერილის სხვადასხვა გაურკვევლობის შესახებ ღვთის უწმინდეს მონას უფალ თალასეს ხუთცესსა და იღუმენს დაბალი მონაზონი მაქსიმე მოგიკითხავ. ეხლა მე გითხარით რომ წმინდა წერილის გაურკვევლობის შესახებ რაღაც ნაწილებს ჩვენ გვესმის აი რაღაცა ადგილები არის წმინდა წერილში კაცმა ვერ გაიგო და ეკითხება. მაგრამ თუ იმას გავითვალისწინეთ რომ ნეოპლატონურად ესეთი ტექსტი არის ის ქალდეული გამონათქვამები ლოია ხო რომელიც ერთგვარ წმინდა წერილად ქონდათ დადებული ნეოპლატონიკოსებს ამბობენ რომ ეს არის რაღაც აღმოსავლური სიბრძნე რომელიც საუკუნეების წინ პითაგორას ქონდა პითაგორამ რაღაც მოიტანა რაღაცები აქვს რა მოკლედ ესეთი წარმოწა არა თვითონ ბერძნების დაწერილი რაღაც აპოკრიფული აზდეული თუ რაღაცა ნაწარმოები ხო და თვითონ ბერძნებმა დაწერეს რაღაც შედაპირო წყარო ქონდათ რაღაც აზდეული რაღაც უცნაური ნაწარმოები არის მაგაზეც გამოკვლევები ადრე გითხულობდი ხოლმე თვითონ ბერძნული ტექსტიც არის სადღაცას ვიშოვე მქონდა რა ხო და იმას განმარტავდნენ მაგრამ განმარტავდნენ სწორედ ესე როგორც მართლმადიდებლები განმარტავთ წინა წერილს რა ანუ იქ ერთი წერია და მეორე ჩვენსაც უბერავთ იქ არის სწორედ ეს ორიგენეს რომ მივაწერთ ის მოვნებითი და სიმბოლური და ესეთი ალეგორიული განმარტებებიო ეს ნეოპლატონიკოსი უბრალოდ რა ხდება იცით რომ თვითონ ორიგენე და ნეოპლატონიკოსები ერთი ხნის ერთად ერთ პერიოდში ჩაისახენ და ერთად პარალელურად განვითარდნენ ამიტომ ვერ იტყვი რომ ორიგენე მათგან აიღო უბრალოდ ის ერთად იაზრუნეს მაგას ამის შესახებ ორივე პლოტინეს და ორიგენეო თანაკურსელებიც კი იყვნენ ეს ამოსის ისო ესეც არის ესე იგი ერთი მასწავლებელი ყავდათ მე ერთი ქრისტიანი ხდება და მეორე თავის გზას აღიზარდა ორიგენეს ჩამოვლები არიან ესე თქო ინტელექტუალური ჩამოვლები არიან კაპადოკიელები ათანასეც კაპადოკიელებიც და მე მოდის და რეალურად ხა ჩვენ რაც მართლმადიდებლობა მთლიან აი სულიწმინდა ჰიპოსტასი ეგეთი რაღაცებს რო აპარაკებს ორიგენედან წამოსული ტერმინოლოგია წმინდა წერილის გამარტების ტიპები ანტიოქიური შემოვიდა მაგრამ ანტიოქიური დიდა თავისი არსებობა და ამთავრა იოანე ოქროპიტემის მე არაფერიც არ გაკეთებულა მერე განვითარდა უკვე ამ ალეგორიული გამარტებით და სადაც მაქსიმესთან თავდება რა ესეც იმიტომ მაქსიმესთან უკვე წმინდა წერილის გამარტებას ვერ დაარქმევა ეს არის გამარტება რასაც მაქსიმე აკეთებს არაფერი კავშირი ტექსტთან არ აქვს რაღაცა სიტყვებია და იმას მე თვითონ თავის ფილოსოფიაში გადმოაქვს რა ნუ თუ ჩემი არ გძერა წაიკითხეთ და ნახოთ რო ის რეალურად გამარტება არც არის რა უბრალოდ ის არის იქიდან იღებს ნუ უბრალოდ გამარტება არის მაგრამ უფრო მეტად ჰერმენევტიკაა რა ასე ვთქვით და ესე რასაც ისინი ნეოპლატონიკოსები აკეთებენ ამ ქალდეველების სიგზე ქალდეულს რასაც უწოდებენ სიბრძნეზე ლოგია ნასიტყვევებს იმას აკეთებს აქ მაქსიმე ესე გეუბნება რომ წმინდა წერილის კვლევაც წმინდა წერილს ქრისტეს ერთ-ერთი განკაცება სახე განკაცების განადამიანების ხო ასკეტიკაც ეგ არის რა ხო ელაპარაკეთ მეგალურგიაზე
წმინდა წერილიც ეგ არის. ესე იგი ამისთვის მაქსიმესთვის ის მისტაგოგია, ეს კი წმინდა თუ მე მაგის მისტაგოგიას ნახავთ, იქაც ნახავთ, რომ იქაც წმინდა წერილს, წინასწარმეტყველს ლიტურგიას მთლიანად განმარტავს როგორც პიროვნული ასკეტური ღვაწლ. ნუ ასკეტურ ჭრილს, ესე იგი მისთვის პიროვნული საზოგადო საყოველთაო ქმნილობითი, ყოვლიერებითი ეს ყველაფერი არის ქრისტეში ცხოვრება, ამას აგვირგვინებს შემდეგ კაბასილა. უკვე მე-14 საუკუნეში ქრისტეში ჩემი ცხოვრება ესე უწოდეს. და ყველაფერი იქ პირდაპირ იწყება, რომ ყველაფერი ტრაპეზიდან მომდინარეობს. ესე ამბობს. კაბასილა იწყებს. ყველაფერი იწყება ზიარების ტრაპეზიდან, რა, იქიდან ლიტურგიის ტრაპეზიდან, იქიდან იწყება მთელი ქმნილება და იქვე ბრუნდება, რა. ყველაფერი, აბსოლუტურად, განკაცება, სიკველე, ასკეტიზმი, ეს. ხო და აკაც ეს თავს ეს მიმართ, აი პირდაპირ იწყება აი ესეთი განწყობით, რომელიც აქვს რომელიც არჩევს დიადიშებას ის სიტყვა რომელიც სწორად თარგმნა დიდ ქმნილობაში თვითონ ენის სიბრძნებულ უბის გამას რომ გაეკეთებინა ეს თვითონ სიტყვაში აი იმის გამო რომ კარგად თვითონ დიადიშებას ბოლომ მაგრამ იგრძნო რომ აი ამ სიტყვის არ შეიძლება ხა ამ სიტყვის რაღაც სხვანაირად თარგმნა იგრძნო რომ ამ სიტყვის რაღაცა მნიშვნელობა აქვს მაგრამ აი ეს მნიშვნელობა ზუსტად დედიშენმა იმის გამო რომ ესე უპირისპირდება ნეოპლატონიკოსებს და გარე სამყაროს მთლიან და ფილოსოფიას გამოკვეთს მას ქრისტიანოს მთლიან გამოკვეთს მისგან წმინდა ღამებს გარე სამყაროსგან და რაღაც ეზოთერულ მაგიურ კრებმად აქცევს, იმიტომ რომ მასაც ეხლა თუნდაც ის რომ მოვიყვანი წეღა ედიშერის თქნები რომ მოვიყვანი ვიღაცას რომ გაქსინდენო და რაღაცა იქაც თვითონ ედიშერის რა ერთი სიტყვა ეშლება ადამიანს ნუ ვერ გაიგო ეხა ის ნათლობა რაღაცა და ამიტომ ეს უბედურობა აუ და დავიღუპეთ და ერთი მხარეს მასე პირველ აი უბედურობა ფიქრობს კაცი რაღაცას თავისას ვის ესმის ეხა ეგ საკითხი შეგაი ადამიანში 99.999 თუ ეს ყველაზე დაინტერესებული ხალხი ვინც არის საქართველოში მთელი 10 თვისთვის ტრადიცია გადმოგვთ იმათ თურმე არ ესმის და დანარჩენს რა მოგვეკითხება საერთოდ არა ის არ პრინციპში ადვილი რაღაცა ხო იმათ რატო უნდა იცი ის რომ იმ დროს ნათლობა მარტო იოანეც მოინათლა და თვითონ იესოც მოინათლა ეს რატო უნდა იცი რომ არ გავცელდეს კიდე სხვაგან რომ ეშინიათ რომ აი ქრისტეს საქმის აი ეს მეღალურგიული მომენტი არის თორთელ სამყაროში ეს გაურილი რაღაცა პიროვნულ ასკეტურ და ეზოთერულ ამის სექტანტული აი მარტო ჩვენთან არის მარტო მართმენდებლად რაღაც ხილდა რო არ დაუსხდეთ და ამის შიში აქვს ეს სპეციალისტი მაგაზე ეორება რომ კი ეგრე უბრალოდ შეშლება აზრი და იმას მნიშვნელობა არა აქ თავი აზრი იმ მემკასთვისაც და დიშერინერგას ისე რომ მარტო ჩვენ ვიცით ეს ჭიშმარიტი სხვა არავით აი როგორ ჰერმეტული სექტა არის ჰერმეტულად არის ეს ჩაწრეხილი ჩვენთან არავით არის სხივი აქედან არ გადის შაი იმასავით არის შალუხრე რა უკნათ ხა ეგრე ადამიანს ნუ დავაშინეთ ერთმანეთი რა უკნათ ხო და ეს კაცი დიჭერიც აი უხედ იმის დასწორად თარგმნის აი დიდი განზომილებისკენ მაინც ყვეთ და დიჭერიც ნუ არ იღებს ხო ამბობს რომ ჯერ დიონისი არიპაგელი იყო და მე 5 საუკუნის მერე უცებ პროკლე აღმოჩნდა რა ეს დაახლოებით ისეთია რომ აი ხა მერსედესი რო არის გამოგონებული და მე თბილისში რო ჩამო აი მერსედესი რომ არის რა და მე ჩვენ რო მერსედეს გამოყენებულ მერსედეს რო ვიყიდით თბილისში რო ჩამოვიტანთ რა ნახვარი მერსედეს და ნუ არის მაგათად 92 წლის რა
და ეს მოდელი და რო დავიწყოთ ახლა მტკიცება, რომ აი ბაბუაჩემს ყავდა ეს მოდელიო თქვა, ხო და აი ბაბუაჩემმა პირველმა გააკეთა ეს მოდელი. აი ესე ციდან გამოიცხადა და მოდელი გააკეთა და ამისგან მოიპარეს მე გერმანელმა. რა ჯეგაიგაც მანამდეც იყო ის და პირდაპირ ეს ზეცი და ჩამოესხა ჯერ ბაბუაჩემი ვიდა და კულტები მოუჭირა და გააკეთა მერსედი. აი ბაბუაჩემო და მე გერმანელები ჩუმად მოიპარენო და მოპარესო ბაბუაჩემსო და არ გერმანელებს აქ პირველი მოდელი შეგაწვის ზრავა როდის გამოიგონეს ისა ისტორიაში არა ბაბუამის აფერია და ურემი ყავდა და მე ბისმაშვილმა გერმანიაში წავიდა იქ კალბასები მოიპარა რაღაცა მე საფრანგეთში გაყიდა ეს კალბასები რაღაც დაანგრეული მერსედესი იპოვა დაშანგებული გამოაგზანა აქა და აიო ეს ადოხაც ეგრე უნდა რატო უნდა იგი რომ ეს მისი სიცარის ეს მოღამე რომ ქრისტიანობა გამიჯნოს გარეშე ფილოსოფიისაგან ამითი რატო ვაკეთებს ეს შეამოწმოთ არ ვიცი მაგრამ უფრო იმას ხვდები რომ იმიტომ გარეშე ფილოსოფიაში რომ შედიხარ მე და თუ აღიარე რომ ქრისტიანობა ეს ნაწილია მთელი სამყაროში რომ ბევრი რამე ასესხება და რაღაცა შეიძლება ადამიანი ვაფშე შეიძლება ისე გაიბთხნა გამოიბრთხო თვითონ ამოს ერთ ლექციაში რომ როდესაც წავიკითხეო 1-60 წლებში რაღაცას დაუწერია პავლე მოციქული და სტოელებიო პავლე მოციქული მთლიან სტოელი გამოვიდაო რა ვაფშე აფერი აღარ დარჩა მაშინ რაიმე უნიკალურიო და ნეოპლატონის შემთხვევაში ასე ნეოპლატონის ადამიანი რო წაიკითხავ კითხოდა მე კითხო დიონისის აპრაგებს და მაქსიმოს რაიმე განსაკუთრებით უკვე დიონისის და მაქსიმოს და ისეც ვეღარ პოულობ ადვილად ვეღარ პოულობ თუმცა არის რა თქმა უნდა მაგრამ იმაზე დაგმე იმაზე რომ და აი რა აიღეს და მე რა განავითარეს ამას ჭირდება უფრო მეტი ფართო წოდნა ჭირდება და რისკია რომ შენ შეგეშალოს და არც მიგიღებენ არც გამოგიქვეყნებენ ნაწარმოებებს და დარჩევებში უმუშევრ და უნდა გაიქცეო და იმუშაო სხვაგან ასე კიდე ნუ ამ გზით დიშერმა 1-2 კაპიკი ფულიც შოულობს ავტორიტეტიც აქვს გაქცევაც არ მოუწია კეთილსაქმესაც აკეთებს და თავის პატივისცემასაც ინარჩუნებს და ღმერთთან გამარჯვოს იმდენ სიკეთეს აკეთეს მართლა და იმდენ სიკეთეს ჩადის რომ არ ვიცი უკვე გრანდიოზული პიროვნება და დარწმუნებული ვარ ედიშერის ეს ლექციებიც რო აიღოთ ეს წიგნებიც რო აქ პირდაპირ აჩვენებს ედიშერი მე რო ეს დანარჩენი თარგმანებს რა შინ არსი არ ესმით ინგლისელს და ფრანგებს და მართლაც ესეა რა მეც მაგას მეც შევხვდი რა რომ ინგლისურ და რა თარგმანს უყურებ ბიჭო ეს მეთქი ეს პერიფრაზია ეს თარგმანი არ არის მეთქი რა ესე უყურებთ თვითონ ხო და ედიშერი აჩვენებს წინვალე რა თქმა უნდა ედიშერის თარგმანი ხარისხობრივად 10 თავით აღემატება ყველა დანარჩენ თარგმანს და ქართველები ბედნიერები თუ მართლა გვაინტერესებს რელიგია და წმინდა მამები და ეკლესია და რაღაცა მარგალიტები და ბრილიანტები დაგვიდო აქ ნუ მისი ღვაწლი აგერ გუშინ გავიგე მარქას ერქანიძეს არ მიცეს რომ გალობის სწავლების უფლება არ გაქო მაგისიო რაღაც არ მიცეს აკრედიტაცია თუ რაღაც არ მიცეს კაცმა რომელმაც ქართული გალობა გააცოცხლა თუ მახასე მე ვფიქრობდი კაცო მარხოს ერგვაიზე ხისების ორდენზე უნდა იქნეს წარდგენილი მეთქი და სულ მაგას ჯუჯღუნებდი რომ მეთქი თუ ეკლესიის სახელის ამაღლება უნდა და მეთქი მიშას აგერ ერქვანიძეს და აჩისხატის გუნდის მე ხისების მედლებზე მინდა ედიშერის ხისების მედლზე მინდა ედიშერი რომ მიუყვარნე ხა ფილოლოგებს ქართულ ენას და არცოდნას დაბრალე არა დიდი და გრანდიოზული პიროვნება მარხას ერქვანიძეს და ედიშერიც ოქროს სასუებით ჩასაწერნი არიან ქართულ ისტორიაში